მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო და მოგახსენებთ, რომ თქვენ უყურებთ სატელევიზიო გადაცემა წუთისოფელს, რომლის ავტორი გახლავთ ბატონი ირაკლი პრეგვაძე, მე კი მისი წამყვანი ჟურნალისტი გოგიტა მელიქიძე ვარ. გადაცემა წუთისოფელი თქვენ კარგად იცით, რომ არის სრულიად საქართველოს გვარების წინამძღოლთა დარბაზის სატელევიზიო ეთერი, სადაც არის საუბარი გვარების შესახებ, გვარების ისტორიებზე, მის თანამედროვეობაზე, მიმდინარე პროცესებზე, კვლევები, რომელიც საგვარეულო პროცესებს წარმოაჩენს, ამ კვლევების წარმოჩენა ხდება და ყველაფერი ის, რაც გვარს უკავშირდება, დიახაც თავს იღრის და ერთად არის წარმოდგენილი ამ გადაცემაში. დღეს ჩვენ საუბარი გვექნება ერთ კარგ ქართულ გვარზე და საერთოდაც ჩვენ ვცდილობთ, რომ სწორედაც კარგი ქართული გვარები მოვიწვიოთ აქ და ეს კარგი ქართული გვარების სახელდებაც რაიმე პათეტიკური ჟესტი არ არის, არამედ პირდაპირ მნიშვნელობით ვამბობ ამას, ეს არის ნაკურთხი გვარები, რომელიც აკურთხა სრულიად საქართველოს პატრიარქმა ილია მეორემ და რომლის კურთხევის თანახმად გვარი როგორც მთლიანი რაობა ასეთი სანათესაო ერთობისა დალოცვილია უფლის მიერ და დალოცვილია ამ გვარის ყოველი შვილი. აი ასეთი გვარებს ეძლებათ საუბარი და იმ თავისი მიერ წარმოებული კვლევის წარმოჩენა ამ ეთერში და აი ასეთი არის დღეს ბალხამიშვილების გვარი, რომელსაც წარმოადგენს ქალბატონი ნაზი ბალხამიშვილი. იგი წინამძღოლი გახლავთ ამ გვარისა. მე დამატებით მოგახსენებდი იმას, რომ ქალბატონი ნაზი აქტიურად არის ჩართული სრულიად საქართველოს გვარების წინამძღოლთა დარბაზის მუშაობაში, ესწრება ამ დარბაზის სხდომებს, ესწრება იმ საერთო საგვარეულო მსახურებას, რომელიც აღესრულება გვარების სახელით და ამ გვარს ქალბატონი ნაზის სახით დიახაც სწორი და მართებული წინამძღოლი ყავს, რომელიც სათანადოდ წარმოაჩენს ბალხამიშვილების გვარს. Მინდა სიტყვა მას გადავცეთ და შესავალის სახით ილაპარაკოს თავისი გვარის შესახებ და მე ჩვენ დავიწყებთ უკვე საგნობრივი კითხვებით ამოწურვას თელ იმ რაობისა და იმ ისტორიისა, რომელიც ბალხამიშვილების გვართან დაკავშირებით არის. ბრძანეთ ქალბატონო ნაზი. მოგესალმებით, პატიცემულო გოგიტა. მივეცადებით სრულიად საქართველოს. რაც შეეხება ჩვენ გვარს, როდესაც გავიგეთ, რომ ჩვენი უსაყვარლესი პატრიარქი, საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე ქართულ გვარებს ლოცავდა, რა თქმა უნდა, ეს უსაზღრო სიხარული ჩვენთვისაც და ძალიან მოკლედ ვთხოვეთ ჩვენ გვარში ჩვენს წარმომადგენლებს, რომლებიც უხვად არიან, ჩემზე მეტი ღვაწლით, ჩემზე მეტი აი ყველანაირად ასე ვთქვათ შემკობილები არიან, უბრალოდ დროის უქონლობის და სხვადასხვა მიზეზთა გამო მე მერგო ეს პატივი და ეს ასე ვთქვათ პასუხისგებლობა. ძალიან კარგი. და ესე იგი როგორ მოემზადა გვარი კურთხევისთვის? კურთხევისთვის ჩვენ შეძლების დაგვარად, ვისაც ვიცნობდით, ასე ერთმანეთს შევეხმიანეთ, სხვადასხვა ესე იგი შტოები გვაქვს, ასე ვთქვათ და ასე ერთმანეთს დაუკავშირდით. და 2013 წელს კათოლიკოს პატრიარქმა დაგლოცა 2013 წელს და 2016 წელს უკვე ჩვენი ბალხამიშვილების საგვარეულო კავშირი გავხსენით. ეს როგორც იურიდიული პირის უფლების მქონე საზოგადოებრივი გაერთიანება. დიახ. ძალიან კარგი. შემდგომ უკვე იგი დალოცვის შემდგომ ინფორმაცია ქონდა ოჯახებს და მე წილად მერგო, რა თქმა უნდა, ჩვენ გვარში ბევრი არის ესე იგი ოჯახები, რომლებიც ოჯახებით არიან მაზიარებლები, რაც ძალიან სასიამოვნო და სასიხარულოა როგორც ჩემთვის, ალბათ სრულიად საქართველოსთვის. უარა გყავთ საეკლესიო მსახური გვარში? საეკლესიო მსახური დღეისათვის ჩვენ არ ყავს, მაგრამ ჩვენ წარმოშობით საიდანაც ვართ, ეს არის ახალგორის რაიონის, შიდა ქართლი, ახალგორის რაიონის სოფელი ჭორჭოხი. იქ გვაქვს ჩვენ წინაპრებს, აქვთ ესე იგი აშენებული ორი სალოცავი, ერთი გახლავთ ლომისის წმინდა გიორგის სახელობის და მეორე ქაშვეთის წმინდა გიორგის სახელობის. აი ჩვენი გადმოცემით, ახლა წინაპრებიდან
აი ორივე სალოცავს იქ ვიცით როგორ არის აი დეკანოზეც რომ ეძახიან ჩვენ ხა პრაქტიკაში არის საერო პირი რომელიც მსახურობდა ეკლესიაში დიახ და წლების განმავლობაში და მე გადაეცემოდა აი ისევ აუცილებლად ჩვენი გვარის წარმოადგენელი უნდა ყოფილიყო ну ხა შტოსაც გაჩნდა ალბათ ხა სხვადასხვა პაპაჩემსაც ჰქონდა იასონ ბალხამიშვილს ეს ხარისკი დეკანოზისა სთხოვეს სხვათა შორის შესთავაზეს მას და ჩვენ უკვე ბარში ცხოვრობდით პაპა ახალგაზრდა ჩამოვიდა 35 წლის იყო აქ თბილისში რომ ჩამოვწანდა და ну იქ მისი ახლობელი ბიძაშვილი იყო დეკანოზად აი ასეთი ფორმით ხდებოდა მაგრამ აი როგორც ასეთი რომ იქ წირვა ლოცვა და ზიარებად ასეთი რამ ყოფილიყო ასეთი რამ არ არის ერისკაცი ამას ვერ აღასრულებდა კი ну იქ თავისებური რიტუალია რომელსაც ის აღასრულებდა აი ასეთი სამწუხაროდ ხა იქ აუცილებლად ну ხა დღეს იცით რა მდგომარეობა იქ ჩვენ ვერ შევდივართ არ ვაქვს ამის საშუალებას მე პირადად საშვი არ მაქვს იმიტომ რომ მე აქ ვარ დაბადებული და არავინ ну მე ვერ შევძელი მე ხა იქ ვის და ასე რომ მისახედია ჩვენი სალოცავებიც ჩვენი წინაპართა საფლავები რაც ჩვენი ტკივილია რა თქმა უნდა დაუბრუნდები თვითონ სახელს ბალხამიშვილის გვარის სახელს სახელდებას ეს ჩვეულებრივი ტრადიციული ფორმა გვარის წარმოებისა შვილი რომელიც ერთვის ფუძეს სახელს ერთვის და ამ შემთხვევაში ფუძეთ გვრჩება ბალხამი და მისი შვილები იწოდებიან ბალხამიშვილებად, რომელთაც გვარი ექცათ და თვითონ სიტყვა ბალხამის მნიშვნელობაც შეიძლება ასეთნაირად იქნეს გაგებული, რომ ჩვენ ჩავატარეთ ერთგვარი სარედაქციო კვლევა ამასთან დაკავშირებით და ამ კვლევამ მოგვწვა შემდეგი, რომ ბალხამი არის წამალი დასახელება, წამლის დასახელება, ეს არის ძველი ხალხური მედიცინის მიღწევა, როგორც იტყვიან, რომელიც მზადდება მცენარის ხლორტებისგან თაფლზე და გამოიყენება სასუნთქი ორგანოების მკურნალობისთვის, სურდოსთვის და ესეთი ანტისეპტიკური მოვლენების საწინააღმდეგოდ. და აი ეს შინაარსობრივი დატვირთვა აქვს ამ სიტყვას. ამ სიტყვას აქვს მეორე მნიშვნელობაც და ეს სიტყვა ჩნდება მოსეხონელის საყოველთაოდ ცნობილ ლიტერატურულ ნაწარმოებში ამირან დარჯანიანში და იქ პირდაპირ არის სახელ ბალხამი ნახსენები და აქ უკვე ეს სიტყვა ნახსენებია არა ზოგადად როგორც სიტყვა, არამედ კონკრეტული ადამიანის სიტყვა, კონკრეტული ადამიანის სახელია უკაცრავად, კონკრეტული ადამიანის სახელია. აი ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ვეგულისხმოთ, რომ ეს ის პერიოდია და ის მომენტია, როცა ბალხამი არის არა ზოგადი სიტყვა იგივე წამალთან მიმართებაში, სამკურნალო საშუალებასთან მიმართებაში, არამედ კონკრეტული ადამიანის სახელია. და აი აქ წავიკითხავ ციტირებას სპეციალურად ამოვწერე ამირან დარეჯანიანში, ბალხამი არის მოხსენიებული ასეთთაირად: მუნით ბალხამ ყამის ძემ შეუზრახა და ფიცხლად შეუტია. აქ უნდა ვიგულისხმოთ შემდეგი, რომ ბალხამ არა მხოლოდ ბალხამია აქ ნახსენები, არამედ მისი მამაც არის ნახსენები, რომ ის იყო ყამის ძე და აი ეს იყო ის მებრძოლი, რომელმაც შეუზრახა, ანუ შეუძახა და ფიცხლად შეუტია. ასეთნაირად არის ეს სახელი მოხსენიებული და უნდა ხო ეს ძეგლიც ისტორიული თვალსაზრისით ეს ძეგლიც შუა საუკუნეებს განეკუთვნება, ანუ შუა საუკუნეებში ამ სახელს უკვე ჰქონდა კონკრეტული ადამიანის სახელების ისა ფორმა და უნდა ვივარაუდოთ, რომ მას შემდეგ ამ სახელის არსებობამ განაპირობა მისი გვარად-ქცევის პროცესიც. და გვარად-ქცევის პროცესთან დაკავშირებით რამდენადაც ვიცი, არსებობს თქვენს გვარში გადმოცემა იმისა, რომ ძველი ისტორიული ტაო-კლარჯეთის ტერიტორიაზე არის ტოპონიმი, ანუ დასახლებული ადგილი, რომელიც ატარებს აი ამ სახელს, ბალხამის სახელს ატარებს. რა თქმა უნდა, ესეც გასათვალისწინებელია, რომ ისტორიული მესხეთი დარბეული კუთხეა საქართველოსი და ძალიან ბევრი მოსახლეობა იქიდან სწორედ
გვარით საქართველოს შიგნით სიღრმეში გადმოვიდა საცხოვრებლად და არ არის გამორიცხული რომ აი ეს ამგვარი წარმომადგენლობა ეს სანათესაო მოდგმა ცხოვრობდა იქ დასახლებულ პუნქტში და შემდეგ რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ მოუწიათ საქართველოს წიაღში გადმოსვლა. ერთი მომენტიც ამ სახელის ფუძის წარმოჩენისა, მეორე მომენტიც ამ სახელის უკვე სახელდებად ადამიანის კონკრეტულ სახელდებად წარმოჩენისა და მესამე სახელი ტოპონიმის ფორმით წარმოჩენა კვლავაც და კვლავაც მეტყველებს იმაზე რომ ბალხამი იყო შინაარსობრივად დატვირთული ისეთი მნიშვნელოვანი სიტყვა რომელიც შემდეგ იქცა გვარად და ეს გვარი წარმოჩენილია დღევანდელ დღეს. Როგორც თქვენ ბრძანეთ ამ გვარს ორი სალოცავი აქვს და შეიძლება თამამად ითქვას რომ არ არის შემთხვევითი რომ ორივე სალოცავი ეკუთვნის წმინდა გიორგის. ერთი ლომისის სახელობის წმინდა გიორგისაა და მეორე ქაშვეთის წმინდა გიორგისაა. ეს თავისთავად მიანიშნებს იმაზე რომ ამ გვარის შვილები ორიენტირებული იყვნენ ქრისტეს დიდ მოწამეზე ძლევა შემოსილ გიორგის მიმართ და აი ეს ორიენტაცია წმინდა გიორგის მიმართ გამოიხატა აი ამ ეკლესიებთან მიმართებაში. ჩვენ ლომისის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი ვიცით მლეთაში, სოფელ მლეთაში, როგორც მაღლა ქედზე არსებული მონასტერი, ისე დაბლა სოფლის წიაღში არსებული ეკლესია ლომისისა, მაგრამ უნდა ითქვას რომ ლომისი ამით არ მთავრდება. ლომისი იმდენად დიდი, მადლიანი და საკმაოდ გავრცელებული სახელდების მქონე სალოცავია, რომ მას აქვს მეტოქეონი, სხვაგან აქვს მეტოქეონი და რამოდენიმე ლომისის წმინდა გიორგის სალოცავი შეიძლება დავასახელოთ. მათ შორის ერთი სალოცავი, რომელიც თქვენ ბრძანეთ, ბალხამიშვილების გვარის სალოცავი, რომელიც შიდა ქართლშია. ასევე საინტერესოა ქაშვეთის ეკლესიის მომენტი და ქაშვეთის ეკლესიის სახელდება, რომ თქვენს სოფელში არა მხოლოდ წმინდა გიორგის სახელობის ტაძარია, არამედ კონკრეტულად ქაშვეთის ტაძრის მეტოქეონია. მისი გაგრძელება, მისი მადლის გამხსობის ფორმაა და ერთიც და მეორეც, ანუ ლომისის წმინდა გიორგის და ქაშვეთის წმინდა გიორგის ძალიან პოპულარული, ძალიან ცნობილი და ძალიან დიდი სახალხო აღიარების მქონე ის საეკლესიო ცენტრებია, რომელსაც აქვს გამოძახილი მოსახლეობაში და ეს გამოძახილი თქვენს მშობლიურ სოფელშიც ძალიან კარგად არის ამ ტაძრების სახით წარმოჩენილი. მინდა ყურადღება გავამახვილოთ უშუალოდ საგვარეულო ხატზე. რა თქმა უნდა, კითხვის ნიშანი არ არის იქ, რომ რომელი წმინდანი უნდა იყოს ბალხამიშვილების გვარის წმინდანად გამორჩეული და რა ხატი უნდა შეიქმნათ. გვინდა რომ ამაზე გაამახვილოთ ყურადღება და მოგვიყვეთ თქვენი დამოკიდებულება ამ ხატის მიმართ. დიახ. ვინაიდან ორი სალოცავი თქვენ უკვე ძალიან კარგად აღნიშნეთ ეს ყოველივე. ამიტომ ჩვენ ორი ხატი გვაქვს. ერთი ლომისის წმინდა გიორგის, რომელიც ჩვენი გვარის წარმომადგენელმა თვითონ დააწერინა ულამაზესი ხატი და გამორჩეული სხვათა შორის თვითონ იქ მლეთის მონასტერში, მაშინ დედათა მონასტერი იყო, ახლა დღეს მამათა მონასტერია, იქ არის დავანებული. ნუ მე მისი ასლი მაქვს მომზადებინი, რომ ახლა ესე იგი ჩვენ გვარში, ოჯახებში მოვილოცოთ. ეს ძალიან კარგი ტრადიცია, შეიძლება ის ჩარჩოში ჩაისვას, როგორც სიწმინდე და აი ასე იმოძრაოს თქვენ გვარიშვილებს შორის. ნუ ეს ზომით ცოტა უფრო დიდია და გვაქვს რომელიც პატრიარქმა დალოცა ეს გახლავთ ქაშვეთის წმინდა გიორგის ის ვერცხლის და თავის ჩასმული, რა თქმა უნდა. და ასე მეტ ოჯახში იყო უკვე ის დაბრძანებული და მოილოცა. ამის გარდა ძალიან დიდი სურვილი მქონდა და ღვთის მადლი და წმინდა გიორგის დახმარებით 33 ეკლესია მონასტერში მივაბრძანეთ და საკურთხეველში დაივანა საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში. ეს როგორც თბილისის გარეუბნებში, ავჭალაში, ზაგეში, მარტყოფში, კასპში და ნუ სხვადასხვა ეს იყო მოლოცვის ფორმა, რომ იყო ბრძანდებოდა წმინდა ხატი ჩვენ დავაბრძანეთ იმ ტაძრებში.
შემდეგ წამოვიდა ისე. რა თქმა უნდა, მივაბრძანებთ და არა შეწირულობის საკით დარჩა. არა, ჩვენ უბრალოდ აი კანდელისთვის ზეთი ყველგან შევწირეთ, რომ ჩვენი გვარის სახელზეც ყოფილიყო იქ წირვალოთვის დროს დაანთებული ეს სიწმინდეებში ყოფილიყო ჩვენს მიერ შეწირული ზეთით. გაგახაროთ ღმერთმა, ეს მსახურების ძალიან კარგი ფორმაა. რომ გვარის სახელით ინთეო კანდელი და გვარის სახელით წარმოჩინდება ის ღვთიური ცეცხლი, რომელიც უფლის წინაშე კიაპობს. და აი მადლიერი ვარ იმისი, რომ ახლა გამეორდები, რომ ახლა არის ოჯახები, რომლებიც მთელი ოჯახით თქვათ არის მაზიარებელი და წირვალოცებს ესწრებიან, მაგრამ არიან ოჯახები, რა თქმა უნდა, რომლებმაც თქვათ იქ კანდილის როგორ უნდა მოუაროს, თქვათ როგორ უნდა ილოცოს, ეს განმარტება. დიახ, და აი ეს მე მგონია ეს, რომ აი ეს პატარა რამდენიმე ოჯახს, რამდენიმე პიროვნებას შევეწიე, თუ როგორ შეიძლება მე თვითონაც ვწავლობ ყოველდღიურად რაღაცას და ასე ვთქვათ, ვცდილობ რომ სხვასაც გადავცე ეს, რომ ღვთის წინაშე უფრო ლამაზე უფრო კარგები გამოვჩნდეთ მომავალში. თქვენს ფუძე სოფელში, რომელიც თქვენ უკვე დაასახელეთ, აქ მე მინდა კიდევ გავიმეოროთ ამ სოფლის სახელი, რათა ფუძე სოფლები უფრო მეტი ცხოველმყოფელობით დარჩეს ჩვენს მეხსიერებაში. გახლავთ სოფელი ჭორჭოხი. იქ სხვათა შორის მე ომამდე ვიყავი მოვილოცე, აი სპეციალურად ვიყავი წასული, რომ მაინტერესებდა რამდენი სალოცავია. სხვათა შორის ჩვენი იმ ორი სალოცავის გარდა კიდევ გახლავთ წმინდა გიორგის სალოცავი, იქ არის საბიაშვილების. რომელიც სხვაგვარი დიახ, არის პირასხოლობის, არის ხალხობის. დიახ, არის რამოდენიმე სალოცავი. ერთი რამაც შემაწუხა, აი ესეთი სიტუაცია იყო იქ, როდესაც მე მოვილოცე, ბევრი ოჯახი იყო მოუნათლავი. როგორც ახალგაზრდა და მცირეწლოვანი, ასე უფროსი თაობის. ამის გამო, აი როდესაც დაბრუნდი მე თბილისში, ამის შესახებ ვისაუბრე მე ჩემს მოძღვარს, რა თქმა უნდა, და გამიშთა სურვილი, რომ მეუფე ისაია, ის მისი ეპარქია, რომ მას შევხედროდი და იქნებ აი ერთიანი ნათლობის ასეთი მსგავსი მინდოდა ჩატარებულიყო. ამის შესახებ მე პატარა სტატიას დავწერე მაშინ, აი იმდენად შემაწუხა აი ამან, რომ მინდოდა მოხერხდა ამისი ჩატარება თუ არა? ეს ვერ მოხერხდა, აი მოუსწრო აი ამ ომმა და ამან ყველაფერმა და ეს ხალხი გამოიდევნა ფაქტიურად იქიდან. თავისი მშობლიური სოფლიდან. დიახ, და ეხლა სხვათა შორის ეხლა იქ სადაც არიან ჩემი გვარის წარმომადგენლები, ნუ ნაწილი ფრეზეთში ცხოვრობენ და ნაწილი გახლავთ წეროვანში, წერონის დასახლება რომ არის. და იქ არის ტაძარი აშენებული და იქ მოინათლეს ხალხი და ასე ვთქვათ ეს პრობლემა ფაქტიურად მოგვარებულია. თვითონ ფუძე სოფელში ეხლა ცხოვრობს ვინმე დარჩა, ვინმე თქვენი წარმომადგენელი? თითოეულ ადამიანი გახლავთ. იქ ერთ-ერთი დეკანოზი, აი რომელიც გითხარით, ეს საერო პირი, ის არ წამოსულა, ის დარჩა დიახ ადგილზე. გაახაროს ღმერთმა და მშვიდობა მიცეს უფალმა. მეორე ახალი გარდაცვლილი, აი ხა ჯერ წელიწადი არ არის, როინ ბალხამიშვილი, ძალიან კარგი პიროვნება და ნუ ახლა რამდენიმე თვეა რომელიც გარდაიცვალა. ასე რომ ძალიან კარგი. აი ხე კვლევას ჩვენ კვლავ ვაგრძელებთ, თქვენ ახსენეთ ის ბალხამი, რომელიც დღეს ახლა ტაოში მაშინ რომ იყო სამეფო, ბალხთ სამეფო, ასეა მოხსენიებული ის მე-12 საუკუნის ნაწარმოებში. შემდგომ არის ასეთი ქალაქი ბალხი და დღესდღეობით აი ისტორიკოსები ვინც ახლა ხერხებენ და ჩასულები იყვნენ მაგ სოფელში, დღეს არის სოფელი ბალხი. იმ ქალაქიდან დარჩენილია მხოლოდ სოფელი. დარჩენილია მხოლოდ სოფელი ბალხი. ახლა მე ამის საშუალება არ მაქვს და ახლა ესე იგი ვაგრძელებთ ამ კვლევას, რომ რამდენად ესე იგი აი ეს ფუძე მთლიანად თქვათ აი ჩვენ გვარს პირდაპირ კავშირშია და ეხმიანება. ჩვენ ახლა გადმოცემით გვაქვს ასეთი მე მაგალითად ჩემი პაპისგან და დიდი პაპისგან, რომ ვიყავით იქ სხვადასხვა განშტოებებია და ვიყავით ქავთარაძეები. აი ასეთი გადმოცემა გვაქვს და ქავთარაძეებს სამი ესე იგი ძმა გახლდათ, ეს იყო გამხიტა, მარტია და ბალხამი. და შემდგომ აი აქედან მოხდა გვარების განშტოება, დიახ, იქ შვილი ემატება. ეს და ჩვენ გვაქვს ასეთი თხოვნა წინაპრისგან, რომ ამ 4 გვარს შორის არ მოხდეს
ქორწინება და არ მოხდეს აღრევა. ყოველ შემთხვევაში დღემდე ჩემს ვთქვათ არ სმენია რომ ამ გვარებში ყოფილიყოს ასეთი ეს მიღებული ფორმა სხვა გვარებსაც ახასიათებთ აი ესეთი მომენტები რომლებიც იციან სანათესაო კავშირების სხვა გვარებთან იქაც არის საგვარეულო გადმოცემა და რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია ამ საგვარეულო გადმოცემას ადამიანები ერთგულებენ იცავენ და ძალიან კარგი ეს ერთგვარი ტრადიციაა და დამოკიდებულების ფორმა ეს ამ თვითონ ამ ფაქტს აქვს მეორე მნიშვნელობაც რომ ეს ფაქტი კიდევ უფრო მეტად კრავს და აკავშირებს გვარიშვილებს ერთმანეთთან და უძლიერებს განცდას იმისა, რომ ჩვენ ერთი სანათესაო შტო ვართ და აქ ქორწინება არ შეიძლება და აი ამ მომენტსაც აძლიერებს, რომ ერთობის განცდა იყოს უფრო მეტი შეგრძნება კონდეს იმ ნათესაური ერთობისა, რისთვისაც გვარია შექმნილი და რისთვისაც გვარია მოწოდებული. თქვენ ახსენეთ გამოსვლა ქავთარაძეების გვარიდან გამოსვლა თქვენი გვარისა და ეს განშტოებებიც ხშირად არის, რომ ერთი გვარიდან გადის მეორე და იწყებს ახალ გვარს ედება საფუძველი და ახალი გვარი იწყებს ცხოვრებას. ხო არ არის ცნობილი ის დრო, ის ეპოქა, როდის მოხდა ეს გამოყოფა ქავთარაძეების გვარიდან თქვენი გვარისა? სამწუხაროდ ჯერ ასე ზუსტად არ გვაქვს ჩვენ ეს ინფორმაცია მართლა გადმოცემა ამის შესახებ. გვაქვს ერთადერთი კიდევ ის რომ ერთ-ერთი აი ახლა როდესაც მოლოცვა ხდებოდა სხვადასხვა ოჯახებში მივდიოდით ხატს მივაბრძანებით და აი იქაც აღმოჩნდა ერთ-ერთი ოჯახი და არაერთი სხვათა შორის რომლებმაც გამოთქვეს ასეთი აზრი რომ ჩვენ ვართ ჭინჭარაულების გვარიდან ჩვენი წინაპრის გვარი ასე იყო ისე რომ ფაქტიურად 4 კი არა 5 აი იკვრება უკვე 5 გვარი და ჯერჯერობით აი ეს ინფორმაცია გვაქვს და კომ მიმდინარეობს ამ საგვარეულო გადმოცემებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ჩვენ ხელი უნდა შევუწყოთ რომ ეს გადმოცემები არ დაიკარგოს ეს გადმოცემები გაგრძელდეს გავრცელდეს და ისიც რომ თქვენ ტელევიზიით საუბრობთ ამის შესახებ ესეც აი ამ საგვარეულო გადმოცემის ერთგვარი დაფუძნებისა და გავრცელების საშუალებას იძლევა და გვინდა რომ კიდევ უფრო მეტი ვისაუბროთ. საინტერესოა თქვენი გვარის მასშტაბები, რამდენი ადამიანისგან შედგება სტატისტიკური მონაცემები თუ ცნობილი. დიახ, 700-მდე გახლავთ რაოდენობა, თუმცა ეხლა აღწერა მიმდინარეობს, დიახ, აღწერა და ალბათ ახალი მონაცემები კიდევ გვექნება და უფრო დაზუსტება და შემდგომში გვეცოდინება ახალი მონაცემებით. რამდენი ვართ? გვარიშვილები ვისაუბროთ გვარიშვილების შესახებ, რომელიც ბალხამაშვილების გვარიდან არიან გამოსულები, რომლებმაც წარმოაჩინეს გვარი, წარმოაჩინეს თავისი პიროვნებაც და ცხადყვეს აი ის ნიშანსვეტი, რომ ადამიანი, რა თქმა უნდა, ადამიანია და ინდივიდუალურად აკეთებს იმ სიკეთეს, რომლითაც რჩება სახელი მისი, მაგრამ ყოველი ასეთი სიკეთე თავისთავად გვარის სახელითაც ვრცელდება და გვარის სახელითაც არის დგინებული, რამე თუ ყოველი ადამიანი გვარს ეკუთვნის და აი ამ შემთხვევაში აი ეს სიკეთე აი ამ ფორმით განივრცობა თქვენ გვარზე. თვითონ ის ფაქტი, რომელიც თქვენ ბრძანეთ დეკანოზობის მომენტი, ძალიან საინტერესო მომენტია და მე ვიტყოდი ძალიან საპატიო მომენტია. ეს გამოწვეული არის ისტორიული აუცილებლობით, რომ როცა სამღვდელო პირი არ იყო და როცა ეკლესიის მსახურებას პრობლემა ექმნებოდა, იქ გამოირჩევდნენ წმინდა კაცს, სანდო კაცს, საიმედო პიროვნებას გვარიდან და იმას ანდობდნენ აი ამ დეკანოზობის მომენტს და თქვენ უკვე ბრძანეთ ამის შესახებ, რომ ის ლიტურგიულ წესს არ აღასრულებდა, მაგრამ ლოცულობდა გვარის სულიერ ერთობას უწყობდა ხელს და ქმნიდა იმ საეკლესიო განწყობილებას, რომელიც თითოეულ ქრისტიანს უნდა ჰქონდეს და თავისთავად ეს საპატიო მისია თითოეული გვარიშვილისა და ბალხამაშვილების გვარზე, რამდენადაც ვიცი, ისტორიულად იყო დეკანოზობის პატივი მოსული, რომელიც უნდა გადასულიყო ამ გვარის სხვა შვილზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ღმერთმა დალოცოს თქვენი დეკანოზები და იმ დეკანოზებით დალოცვილი გვარი თქვენიც ასევე დალოცვილი ამყოფოს. დღევანდელი ბალხამაშვილების შესახებ ბალხამიშვილები დიახ უკაცრავად, დღევანდელი ბალხამიშვილების შესახებ რა შეიძლება ითქვას და თუ გამოვარჩევთ პიროვნებებს, რომლებიც აი თავისი ღვაწლით თავს გვამახსოვრებენ. დიახ. პირველ რიგში მე მადლიერება მინდა გამოვხატო ჩემი წინაპრების მიმართ,
რომლებმაც ეს ტრადიცია შემოგვინახა, რომლებმაც ეს სალოცავები ააშენეს, ააგეს, ეს არ იყო ნამდვილად ადვილი ძალიან დიდი შრომის ფასი, იმიტომ რომ ის მთის წეროზე, მაღალმთაზე, ქაშვეთის, განსაკუთრებით ქაშვეთის წმინდა გიორგის სალოცავი დიახ და ახლა ჩვენ ვალდებულები ვართ, იმიტომ რომ იქ გაწმენდის სამუშაოებია ჩასატარებელი, რომ ზუსტად დადგინდეს ეს შუა საუკუნეებში აშენებული, ახლა დაახლოებით, მაგრამ ვერ შევდივარ თქვენ იცით ახლა დღეს რა ოკუპირებული ტერიტორია და აქედან ერთი სიტყვით მადლიერების გრძნობა მაქვს. რაც შეეხება ცოტა წინა პერიოდს, ეს ჩემ დიდ პაპას ეხება პაპა ჩემის მშობელს, დიახ, მამას ჩვენ ესე იგი იქ შედარებით ეტყობა უფრო შეძლებული ოჯახი იყო სოფელში იმჟამად და სკოლა იყო დაწყებითი სკოლა განათლება მიდიოდა იქ თუმცა პაპას სახლში რომ ამის შესაძლებლობა იყო ქონდათ სოფელში ახლა ეს ყველას არ აქვს ამის შესაძლებლობა ქონდათ წისქვილი ასევე ქონდათ აი ძალიან საინტერესოა ქონდათ მარანი იმ სოფელში მე არ გამიგია რომ სხვას ქონოდა აი პაპას ქონდა მარანი ავდა ეს გამოცემით ვიცი თეთრი რაში ასეთი ჩადიოდა ბარში მათ ქონდათ დიდი აი მამული ასე ვთქვათ აი სახნავსათესი აი ესე იგი ეს მარცვლეული რომ მოყავდათ დიდი რაოდენობით ამას ცვლიდა და ესე იგი ცვლიდა ღვინოში რომ დღესასწაულის და იყო ქვევრები და მეც ვნახე მეც ვიყავ სოფელში სპეციალურად ვიყავი ასული იქ და აი მარანში რამოდენიმე ქვევრი ზედაშესთვის იცით რომ აი ეს ზედაშე დღესასწაული რომ იყო აი იმ დღესასწაულის დღეს ისმევოდა ერთად გვართან ერთად თუ იქ სამეზობლოდ როგორი წესიც ჰქონდათ აი ეს და დღემდე ნუ ეხლა დღეს რა სიტუაცია იქ მე არ ვიცი მაგრამ სანამ ცხოვრობდით, მანამდე განაგებდით კიდევ. და ბოლო წლებშიც კიდევ მქონდა ინფორმაცია, რომ ისევ იყო. ახლა ესე იგი წისქვილი ესეც და შეძლებული ოჯახი იყო თავისთავად. რაც შეეხება პაპას ჩვენს უბანშიც ერთადერთი მორწმუნე და მაზიარებელი გახდათ ჩემი საყვარელი იასონი პაპა. და იმ სოფლის ტრადიციებს და მას ვიყვებოდა და სიყვარულს ვინერგავდა ჩვენი კუთხისას. რაც შეეხება დღევანდელ დღეს ყვავს კარგი ახალგაზრდობა განათლებას ძალიან ბევრი ყვავს ისეთი რომელიც დაფინანსების გარეშე მოეწყო ინსტიტუტში სწავლობენ ზოგმა დაამთავრა ყვავს ორი სრული პროფესორი ასევე ყვავს ორი სპორტის ოსტატი ჭიდაობის განხრით და ერთ-ერთი ორივე სხვათა შორის ვაჟა ბალხამიშვილი გახლავთ. ორივე სეხნიები არიან ერთმანეთის. დიახ, სეხნიები გახლავან და ეს ერთ-ერთი ვაჟა ბალხამიშვილი, რომელიც ოლიმპიელი ჩემპიონებს ზრდის, მას არაერთი წარმატებული მოსწავლე ყავს. აი ეს. გაიხარეთ ძალიან კარგი ყავს რეგენტი, წარში გალობენ, არიან ну ერთი კოსმონავტი არა ყავს, თორე დანარჩენი მე მგონი ჩვენ გვარში ყველა ასეთი პროფესორები დაასახელეთ რა მეცნიერების რა განხრით არიან ისინი ერთი გახლავთ ფილოლოგიის კუთხით დიახ ფილოლოგიის ბელა ბალხამიშვილი რომ გითხარით და არ გამომჩეს მინდა გითხრათ ყავს აი ფრინავის სამი თაობა აი ესეთი პაპა შვილი პაპისა და შვილიშვილი ეს უფროსი წარმომადგენელი გახლავთ 92 წლის მე აქედან მივისალმები ჯანმრთელობას სულსურებ ჩვენ უშანგი პაპას დღეგრძელობას და ფსიქოლოგს ძალიან საყვარელი ადამიანია მან სამი ვაჟი გაზარდა სამივე მფრინავი ძალიან კარგი როგორ ტრადიციად საოჯახო ტრადიციად უქცევიათ ეს საქმე ბატონი ელგუჯა რომელიც კლავ ემსახურება ჩვენს რა ქვია მას რა ავიაციას დიახ იკითხულობს ლექციებს
ბატონი თემური ისიც ისე ამ სფეროშია და ბატონი ალბერტი, რომელიც გახლავთ 2008 წლის გმირი. დაიღუპა 2008 წელს. 2008 წლის ომის გმირი. აცხოვნოს ღმერთმა მისი სული. ნათელში იყოს მისი სული. ასე რომ ბატონი ესე იგი ისე ელგუჯას შთამბოლები ვაჟები მას ყავს კიდე ორი ვაჟი ეს უკვე მესამე თაობა და ორი ვაჟი ყავს და ორივე მფრინავები გახლავან და სხვათაშორის ესე რამდენიმე წელი გაიარეს სტაჟირება ამერიკის შეერთებულ შტატებში ვერტყლის სამხედრო მფრინავები არიან თუ სამოქალაქო ავიაციის წარმომადგენლები არიან? არა სამხედრო ძალიან კარგი თავდაცვა ჭირდება საქართველოს და კარგი მფრინავები ჭირდება ძალიან კარგი ახალგაზრდები არიან ღმერთმა დაალოთო ძალიან ლამაზი ოჯახები აქვთ და ყოველთვის მიხარია მათი სახელისხმელებაც კი საამაყო ახალგაზრდები არიან ძალიან კარგი სამას არაგველთან დაკავშირებით აი ჩვენ ვამბობთ რომ სამასი არაგველი იყვნენ სხვადასხვა გვარის წარმომადგენლები და ფაქტიურად აქ შეიძლება ძალიან ბევრი გვარი მოიაზრებდეს საკუთარ თავს ბალხამიშვილების გვარი პოულობს თუ არა რაიმე საერთოს იმ სამას არაგველთან რომელთა თავდადებაც და რომელთა გმირობაც საუკუნეებია მოყვება ჩვენ სერს აი ასე პირდაპირ აი მე წეგან მახსენე ქავთარაძე გვარი და ქავთარაძე ფიგურირებს და ასე პირდაპირ მით არა მაგრამ ქსნის ხეობის ხალხი იმიტომ რომ იქ ხა ჩვენ ვიცით რომ 24 სექტემბერს დაეცა თბილისი და აიღო აღმახანა დიახ ეს წანისობა წანისის ბრძოლა და ეს სამასი არაგველი აი არის გვარი მაგრამ 27-ში ჯვართან მაღლებას 27 სექტემბერს 4000 მეომარი გამოაგზავნა აღა-მაჰმად ხანმა მეფე ერეკლის შესაპყრობად რომ ჩამოეყვანათ, ტყვეთა აეყვანათ და ჩამოეყვანათ. აი იქ მცირე რიცხოვანი მეფე ამ დროს ანანურის ციხეში იყო გამაგრებული რამდენად ცნობილია. დიახ, და აი მაშინ ისე იგი ნისლი ჩამოწო, ღვთისგან იყო ეს მადლი, რა თქმა უნდა, ქსნის ხეობაზე და ქსნისა და არაგვის ხეობის მცირე რიცხოვანმა დამცველებმა ასე ვთქვათ აი ეს 4000 მეომარი დაამარცხეს და მეფე რა თქმა უნდა გადაურჩა აი ამ ჯალათის იმას რა ქვია ტყვეობას და ჩვენ ყოველ წელს 27 სექტემბერს ეს რამდენიმე წელია უკვე ვიკრიბებით ჟინვალში არის 300 არაგველის მემორიალი და პატრიარქის მემორიალი რომელიც ბოლო პერიოდში დაიდგა. დიახ და პატრიარქის კურთხევაა რომ იქ 300 სანთელი ინთება არის ზედაშე ესე იგი ღვინო და პური. იქ სხვა არაფერი არ შეიძლება და ესე იგი ლოცვა დღესდღეობით არის უკვე რამოდენიმე წელია მამა ლაზარე გახლავთ, რომელიც პარაკლის აღავლეს და მე იქ ილოცება აი ეს გვარები და ჩვენ ვღებულობთ მე უკვე 7-8 წელია ვღებულობ იქ მონაწილეობას და წელს ჩემი ძმის და ჩემი სახელი და გვარის სახელი ფაქტიურად შევწირით 300 არაგველის ხატი. იცით რაღაც აი ესე მოხდა. პატარა სასწაული თუ არის დროის საშუალება. შემიძლია მოგიყვეთ ერთი აი სასწაულის შესახებ. მაშინ ცხონებული ბატონი თემურ ჩალაბაშვილი ცნობილი პოეტი. დიახ, ცნობილი პოეტი ჩვენთან ერთად იყო და სანამ მამა მოგზაურობდა ჩვენ ცოტა ადრე მივედით და საკმაოდ ისეთი ცხელი დღე იყო მზიანი და მწუნვარი და მე ცოტა მოვირიდე სადაც ჭრილი იყო იქ თითგან ჭრილი იყო ტრასასთან ახლოს და ცოტა ხმაურია თქვენ ისიც რომ ის მემორიალი ხო ახლოს არის გზასთან და სადამ და ჩემთვის ვიყავი რაღაცა ისე აი ამ ფიქრებში აი ვფიქრობდი ისე აი თითქოს ჩემი გონება აი სამას არაგველთან რაღაცნაირად აი რაღაც კავშირს თუ რაღაცასაც ვაყარებდი და მოკამკამებული იყო ცა ისეთი ლამაზი იყო და რატომაც ვამიხედე რაღაც პატარა ღრუბელივით თეთრი პაწაწკინტელა ისეთი ღრუბელი იყო და თითქოს ჩამრჩა ისეთი რომ რაღაცის ფორმა ქონდა და ხელმეორედ ავიხედე
და იცით რა შენიშნე რომ ჯვრის ფორმა ქონდა ოღონდ არა სწორი და ალბათ თავიდან იმიტომ ვერ მივაქციე ყურადღება აი სამი ის რომ აქვს ასეთი სამების ფორმა დაბოლოებაზე სამების გამოხსნა ქვემოთ ასეთი რაღაც წაგრძელებული და ვერ მივხვდი თავი და ვერ მივამსკავსე ჯვარს და რომ დავაკვირდი მივხვდი რომ ეს ჯვარი იყო იქვე იყო წარმოადგენილი სხვაგვარის ქალბატონი და ჯერ მამაო ჩვენო თქვი მაინც იცით რა ვერ იმას ვქენი ჩემ თავს თითქოს ჩემ თვალებს ვერ უჯერებდი რომ ეს ეხლა ჯვარი მოფრინა ასეთი რამე არ გამერო სურათი ყურების გადაუღიეთ სურათი ყოველთვის უფრო მეტი განჭისა და მსჯელობის საფუძველს იძლევა არა ვერ კი მაგრამ აი ხმაური იყო და ვერ მივაწვდინე თითქოს ხმა ისინი ცოტა შორს ტრიალებდნენ დანარჩენი და ამ ქალბატონს უთხარი რომ აბა ერთი შეხედე მეთქი და კიო გითხრა კიო ჯვარს გავსო ნუ გავიდა ხანი მერე და ცოტა ხნის მერე ერთი სადაა მეტალის ჯვარი მეთქი თუ კიდია ის ღრუბელმა ან ხომ იცის ხოლმე მერე ფორმის შეცვლა და რომ შევხედე ადგილი შეცვლილი ქონდა და იცით რა რო გავხედე აი ფრთებ გაშლილი მწერის ფორმა ქონდა და ამან აი დამბურძგა ვიფიქრე ხომ არ მეჩვენება რა ვიცი ახლა რანაირად ხდება და აი ბატონი თემური ახლა ჩემს სიახლოვეს იყო და მაშინ ვთქვი ბატონი თემურ შეხედე თუ შეიძლება და ესე იგი მორიდებით მოწიწებით თხოვე და კი რა თქმა უნდაო ასე მიპასუხა და მე მაშინ ფრინავი ჯვრების შესახებ არ ვიცოდი სიმართლე რომ გითხრათ შემდეგ დავინტერესდი და იქ კიკნაძეს აქვს მგონი ასე და ისე მოხდა რომ ვნახე იცით წავიკითხე ლიტერატურა დავინტერესდი აი იმის შემდეგ დავინტერესდი და ჩავთვალე საჭიროდ რომ აი რაღაც გამეკეთებინა ამ ჯვართან დაკავშირებით გაიხარეთ იცოცხლეთ კიდე გვაქვს პროექტი გასაახლებელი არის იქ და იქ დუშეთის ადმინისტრაციას გამგეობას კულტურის განყოფილებას ვესაუბრეთ ჩვენ ამის შესახებ იმიტომ რომ აღსადგენია იქ ცოტა ხელშეახსნახებია ეს მემორიალი და ნამდვილად იმსახურებენ ჩვენი გმირები რომ ჩვენმა თაობამ უფრო მეტი ყურადღება გამოიჩინოს მით უმეტეს იქ მორიგე გვარები ეხლა მომავალ წელს ქავთარაძეების გვარია მასპინძელი გვარი ძალიან კარგი ამასთან დაკავშირებით მე გეტყვით შემდეგს რომ ძალიან კარგია რომ სამასი არაგველის სახელზე ის მემორიალი არსებობს ასევე ძალიან კარგია რომ გვარები იკრიბებიან ამ მემორიალთან სამასი არაგველის სახელზე მათი ხსოვნის პატივსაცემად და ეს შეკრება არ არის მხოლოდ შეკრება და ღონისძიება ეს არის გარკვეულწილად სამასი არაგველის იმ გმირულ სულთან კავშირის ძიება აი ამ კავშირის ერთგვარი გამოხატულება თქვენ ბრძანეთ უკვე და დაასახელეთ მღვდელი რომელიც იქ მსახურობს და სათანადო ლიტურგიას აღასრულებს ადგილზე სამასი არაგველთან მიმართებაში და სამასი არაგველი ესენი არა მხოლოდ მეომრები იყვნენ არამედ ის ნათელი სული იყო საქართველოსი რომელიც აი ამ სამასმა კაცმა ასე გააერთიანა ასე ერთ მუშტად შეკრული ყველანი აი ამ სულიერი აღმაფრენის ქვეშ იყვნენ და სამასივე ესე გმირულად შეეწირა რა თქმა უნდა გმირი ყველა არ არის და ამ სამასშიც ვერ იქნებოდა ყველა გმირი მაგრამ თვითონ მათი ნაბიჯი იყო იმდენად გმირული იმდენად ზიაწეული და იმდენად განსაკუთრებული რომ იქ გარდა გმირობისა სხვა გზა სხვა ნაბიჯის გადადგმის შესაძლებლობა აღარ რჩებოდა და ისინი დაარჩნენ სამარადისოდ დარჩენ გმირებად ჩვენი ქვეყნისა და ეს რომ დარჩენ ვამბობთ ეს არ უნდა დარჩეს ისტორიის წიგნებში და მხოლოდ იმ გადმოცემებში რომელიც წერილობით წყაროებშია ეს უნდა დარჩეს აი ცოცხალ ურთიერთობებში როცა გვარები მიდიან როცა სამას სანთელს ანთებენ როცა გვარები პოულობენ თავის თავს ამ სამას არაგველში რომ ჩემი წინაპარი იყო მისი წინაპარი იყო და მისი წინაპარი იყო და არაგვის ხეობისა და ქსნის ხეობის წარმომადგენლებმა ძალიან კარგად იციან მისი გორისანი არიან და რამდენად იყო მათი სისხლი იმ სამას არაგველში დიახაც დიდება იყოს მათი წმინდა სახელებისა გვეწეოდეს მათი მადლი ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი და მე მინდა ბოლოს თქვენს გვარს მივმართოთ და გეძლევათ საშუალება რომ ეკრანი ახლა თქვენს გვარს ეხება და თქვენ პირდაპირ კავშირი გაქვთ თქვენს გვარის შვილებთან მივისალმები ჩემს გვარის წარმომადგენლებს თელს საგვარეულოს
და არა მხოლოდ ჩემ გვარის წარმომადგენელს, მთელ საქართველოს, ჩემი საყვარელ საქართველოს, ჩემი ქართველი ერის მოსიყვარულე ყველა საქართველოში მაცხოვრებელს და ჩემს ემიგრანტებს და ჩემი ქვეყნიდან წასულ ყველა ემიგრანტს მინდა ვუსურვო ჯანმრთელობა, სიყვარული, გულისხმიერება. ეს გულისხმიერება ჩვენს ერს ნამდვილად სისხლშია გამჯდარი და მინდა რომ ეს მომავალ თაობაშიც დიდხანს იყოს და ფაქტიურად ულებად იყოს. ყველას მინდა მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი იყოს ბედნიერების, მშვიდობის, სიყვარულის და კეთილდღეობის მომტანი. ყველას გილოცავთ დიცოცხლეთ. კარგი გვარის კარგი წარმომადგენელი, ქალბატონო ნინაზი ბალხამიშვილი, რომელსაც მინდა თანადგომა გამოუცხადო და უთხრა შემდეგი, რომ სრულიად საქართველოს გვარების წინამძღოლთა დარბაზი თქვენთან არის, ყველა თქვენ საქმიანობა საგვარეულო მოძრაობასთან მიმართებაში ადევნებს თვალს და აი ამ ღონისძიებებში, აი ამ ურთიერთობებში და აი ამ საქმის კეთილი საქმის და ღვთივსათრო საქმის კეთებაში თუ სადმე დაგჭირდებათ თანადგომა, ჩათვალეთ რომ გვარების წინამძღოლები თქვენთან ვართ, როგორც თქვენი ძმები, როგორც თქვენი მოყვასნი ქრისტიანული წესისა და მიხედვით და ჩვენ კლავაცა და კლავაც უამრავი რამ გვაქვს საკეთებელი. მე ხლა ვხედავ რომ თქვენ ლექსი გაქვთ მოტანილი და თქვენ ლექსებს რომ წერთ, ეს ცნობილია და არაერთი ლექსი ვიცით თქვენი და სიამოვნებით მოვისმენთ ამ ლექსსაც. მადლობთ. ჩემი ქვეყნის სიმტკიცე და სივაგლახე გულს მიკლავს და თანაც ისევ მაიმედებს სიყვარული ძლეთამძლია ბოროტებზე სამშობლოსთვის ვინ რაოდენს გაიმეტებს დაბრუნდებით ქვეყანას წყლულს მოუშუშებთ ჭირ გამოვლით ჩაიხუტებთ მშობლებს გულში ინახულებთ კლავაც მცხეთას სამეგრელოს უფლისა და ღვთისმშობლის კვართს იტევთ სულში ამ სიმდიდრეს ქვეყნად ვინ ვერაწონის ზეცა ისევ კამკამებს მზეც თავს სიწონებს კერაპტრებად ავენთებით სამშობლოსთვის ვინც კი დღემდე ქართველებად თავს სიწოდებს ურიცხუ მტერთან არაბელნი ისევ მოვლენ სიბრძნე კლავაც დაგჭირდება მეზღაპრეთა ავთანდილი ფრიდონი და ტარიელი იმედია საქართველოს მესაზღვრეთა წმიდა ნინო ჯვრის მონასტერს გააბრწყინებს თეთრი რაშით მხედართ მთავრით წარმოდგება დიდი ვახტანგ დავითი და კლავ თამარი ცხინვალში და აფხაზეთში წარგვიწყება ღვთისმშობელი კოლხმედიას წარმოგზავნის დაჭრილ გულებს სულ მალამოთ დაედება განწმენდილი თავად ყველას გვანუგეშებს სიყვარული კლავაც ხიდად გაიდება აფხაზი და ქართლის დედა ისევ ერთად დაარწევენ აკვანს ნანატ ჩვილთან ერთად მოციქულნი დაუღლელად დაგმოძღრავენ ადიდებენ ქვეყანაზე ქრისტეს ღმერთად. გაიხარეთ. ქალბატონი ნაზი ბალხამიშვილი და თქვენთვის ძვირფასი სატელევიზიო გადაცემა წუთი სოფელი. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის. დაელოდეთ შემდეგ გადაცემას. ჩვენ კვლავ თქვენს სამსახურისთვის ვართ მზად.